არქიტექტურისა და სიურრეალიზმის მოყვარულებო, ფილიპ სტარკი, ფრანგი დიზაინერული ფანტაზიის ურყევი მქადაგებელი შენობას ნარატივად აქცევს. ეს არის მეზონ ელერ საფრანგეთში, მეცში, ილტონ ქიურიო კოლექშენის სასტუმრო და სიურრეალისტური არქიტექტურული ნარატივი, რომელიც სტარკის გამოგონილი პერსონაჟის მანფრედ ელერის ცხოვრებას ეძღვნება. წარმოიდგინეთ 8 სართულიანი სტანდარტული ბეტონის შენობა, რომელსაც თავზე ადგას მე-19 საუკუნის სასახლის მსგავსი ორფერდა სახურავიანი სახლი. თითქოს სასახლე ცის სიმაღლეზე აწიეს. ინტერიერში ყველაფერი მანფრედის ცხოვრებას ასახავს. ქვედა სართულის ბრასერიაში La Cuisine de Rose, სადაც ვარდისფერი ფერი დაბალანსებულია შავი ავეჯით, ჭერზე კი გიგანტური ორიგამის თვითმფრინავი კიდია. სასადილო ოთახში ვიტრაჟებია ჩაშენებული, რომელიც ქალაქის ისტორიის სიმბოლოებს მოგვითხრობს. ოთახების დიზაინი სპარტანულია. აქ დომინირებს თეთრი ბამბა და ბეტონის ნაცრისფერი ფერი, რასაც ემატება მანფრედის მიერ გამოგონილი მენტალური თამაშების ობიექტი. ეს სასტუმრო არქიტექტურული სიურრეალიზმის ნამდვილი შედევრია. მოგწონთ პროექტი? გიყვარს ინოვაციები დიზაინში? მაშინ გამოიწერეთ ჩემი გვერდი მეტი სიახლისთვის.